რაც დავიბადე აქ ხედავ მაგ იყო სულ სხვა დელები ეხლა არიან სულ სხვები და ურთიერთობა გვაქვს ძალიან უმაღლესი მეტი რო არ შეიძლება უკეთესი არაფერი გარჩულება არ გქონი ერთი მეორეში რა ვიცი დაჟე დახმარებითაც ბევრს ეხმარებიან სოფელს ჩვენ ხალხს კი არა სხვებსაც სოფელს მით უმეტეს რო აი გზა არის თუ წყალია თუ რა მე ყველაფერში აბსოლუტურად გვეხმარებიან.